ბრძანეთ რაღაც ის გმაგნებაოდათ. Პირველ რიგში უნდა ითქვას ერთი რამ, რომ რუსეთთან მოლაპარაკებები ხორციელდება ჟენევის ფორმატში და ჟენევის ფორმატი არის ყველაზე ხმედითი ფორმატი ამ საქმიანობის განსახორციელებლად, თუმცა ხართულმა მოიღეთ 55 რაუნდიდან. უნდა დავაცადოთ სხვასაც საუბარი, უკაცრავად. არა, უბრალოდ ხართულმა ოცნება. შედეგი მითხარით და გავჩუნდების, რა ხართულმა ოცნებამ გააკეთა 55 რაუნდი. მაცალეს თუ შეიძლება, ჟენევის ფორმატი არის მოლაპარაკებების ფორმატი და ხართულმა ოცნებამ გააკეთა აბსოლუტურად ყველაფერი იმისათვის, რომ ჟენევის ფორმატის დაუნგრეიდინგი მომხდარიყო და შეექმნათ რაღაცა პარალელური ფორმატები, რომელსაც ვეძახით აბაშიძე კარასინის ფორმას და კიდევ რაღაცა სხვა ფორმატების ჩამოყალიბებაზე მიმდინარეობს საუბარი. ჩვენ მოლაპარაკებას ვაწარმოებთ რუსებთან, ამერიკელების თანდასწრებით, ევროკავშირის წარმომადგენლების თანდასწრებით და გაეროს წარმომადგენლების თანდასწრებით და ერთიერთზე რუსეთთან დარჩენა მოაქვს ის, რაც მოიტანა ტატუნაშვილის საქმე. მაქედან გამომდინარე ნებისმიერი პოლიტიკური სუბიექტი, რომელიც ლამობს, რომ ჩვენი სახელმწიფო დარჩეს ერთიერთზე რუსეთთან, ის ლამობს თავისთავად იმას, რომ მათ შეიძინონ საკუთარი პოლიტიკური წონა რუსების თვალში, რათა შემდგომში მიიღონ აქედან რაღაცა გამორჩენა რუსებისაგან. ნებისმიერი წამოწყება, რომელიც თქვენ ფიქრობთ, რომ ის, ვინც მოძრაობს მოსკოვის მიმართულებით, მას აქვს კონკრეტული მერკანტილური ინტერესი, სხვა შემთხვევაში გულწრფელი სურვილები მოსკოვისკენ არ მიდის? იცით რაშია საქმე. გულწრფელი სურვილი თუ კი ვინმეს აქვს იმისა, რომ საქართველო გახდეს ძლიერი და ერთიანი, ეს სურვილი უნდა აისახებოდეს ქმედით ნაბიჯებში და ქმედითი ნაბიჯები არის ამ სახელმწიფოს გაძლიერება და ამ სახელმწიფოს გაძლიერება. ყველაფერი, რაც ამ ფორმაში არ ჯდება, არის ჩვეულებრივი პროპაგანდის ნაწილი, რომელსაც რუსეთი იყენებს თითქოს და ქართველებთან მიდის მოლაპარაკება, თითქოს და აფხაზებთან და ოსებთან მხოლოდ ქართველებს ქონიათ პრობლემა და რუსეთი აქ არაფერ შუაში არ არის და უბრალოდ მსაჯის როლს ასრულებს. ყველაფერი, რაც მოდის წინააღმდეგობაში საქართველოს გაძლიერებასთან, საქართველოს ქცევასთან წარმატებულ სახელმწიფოდ, ეს ყველაფერი არის რუსეთის ინტერესი და რუსეთის ინტერესი არის ერთადერთი, რომ რაც შეიძლება ჩამოშლილი და რაც შეიძლება გაფუჭებული ქვეყანა იყოს საქართველო იმისათვის, რომ მან შემდგომში ძალიან მარტივად აი ესეთი მსგავსი საყრდენებით აკონტროლოს პოლიტიკური ვითარება ჩვენ სახელმწიფოში. ანუ და დაგიბრუნდებით გიორგი. აი, ერთადერთი სიტყვი მარტო. იანკელის ინტერვიუ მოვისმინე, სანამ მოვდიოდით ქვეყანაში. ის ინტერვიუ უკაცრავად? იანკელის, ამერიკის ელჩის. რომელიც ამბობდა ეგეთ რამეს, რომ იცითო, ჟენევის ფორმატიო ნამდვილადო უკვე იმდენად შედეგის მომტანი არ აღმოჩნდაო, რომ საზოგადოებაში მიზნამი უკმაყოფილებაო ლოგიკურიც არისო. ამიტომ მე აბსოლუტურად მესმისო ამ ფორმატის ძირეული ცვლილების აუცილებლობა და მისი არც ერთი ფორმატი არ იქნება შედეგი. თანამედროვეობას დაკავშირებით, რა. თუკი მონაწილე ხარის ძალისხმევით და ამ ფორმატებიდან იმართებით შეათახმეთ ვორდინგი და შეათახმეთ ლაპარაკი და ტერმინები ბატონ იანკელისთან, სანამ ერთია კიდე. არც ერთი ფორმატი არ იქნება. რა დაცენილები რო არ იყოთ? არც ერთი ფორმატი არ იქნება მომგებიანი, თუ კი მასში მონაწილე მხარე ძალით მოახდენს ამ ფორმატის დისკრედიტაციას, რასაც აკეთებს ქართული ოცნება. ქართულმა ოცნებამ გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ ჟენევის ფორმატმა აბსოლუტურად გაკეთდეს ფუნქცია, თუმცა ამის უფლებას ჩვენ არ მივცემთ ქართულ ოცნებას, რომ ჟენევის ფორმატის ნაცვლად შექმნან კიდე რაღაცა სხვადასხვა ფორმატები, სადაც მოხდება საქართველოს იზოლირება და საქართველოს დისტანცირება ცივილიზებული სამყაროსგან და დავრჩებით მხოლოდ პატრიოტთა ალიანსის მოლაპარაკების ხარჯზე ან თქვენი მოლაპარაკებების იმედად. რუსეთი ესეთი რამე არის გამორჩეული. ბატონ გიორგი, თქვენი ირონია საიტის ის, რომ ფორმატი მოსკოვის უნდა იყოს მხოლოდ, თუ რა შეეცადა ჟენევის ფორმატი? უკვე 40-ზე მეტი რაუნდი ტარდება 2009-დან მოყოლებული, თუ არ ვწდები, ხო? უკვე წელიწადში 4 თუ 5 ფორმატი ტარდება. ამ ფორმატს აქვს კონია, აი ამ კონფლიქტში ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ყველა შეხვედრა თავდება. იმიტომ ჩვენი ჩავდივართ საუბრის ფორმატი, ბატონ გიორგი, თქვენ ეს მოგესმის? არა, მეგობრებთან საკეკლუცოთ, ნინო, ეს ხო ფაქტია. ამიტომაც თვით ამერიკის ელჩი ამბობს, რომ ეს ფორმატი აღარ იძლევა არაფერსო და მის შეცვლა და მის გაძლიერება. ამერიკის ელჩი ამბობს, გიორგი კვირიკაშვილი, ჟენევის ფორმატის მისტორი მიდგომა აქვს, მასში მონაწილეობს სულ პროგრესი, მაგრამ გჭირდება ხალხი, ვინც მიიღებს გადაწყვეტილებას. ასე ამბობს ამერიკის ელჩი. ის რა თქვენ თვით ინტერპრეტირებული? კარგი, ჩვენ კარგი, ინტერპრეტირებულია ის, რაც თქვენ თვით. ასე ამბობს ამერიკის ელჩი. კარგი, რადიოშიც ყველა მაგ კითხვას უამდა. ეს იანკელის ეს განცხადება რანაირი საცვამდე განცხადება იყო? საცვამდე ამ განცხადებას?
ეს ხაზი გაუზა მიესალმა რა ამ შემთხვევაში კვირიკაშვილის ინიციატივას და რომ ფორმატი გაძლიერდეს ვინაიდან მან თქვა რომ არის ნაკლებობა გადაწყვეტილების მიმღები ტირების თქვენ სხვა რამს ამბობთ მე 60 გეუბნები თქვენ სხვა რამს ამბობთ კარგი ინიციატივას უბრალოდ ამბობ რომ არ უნდა ჩავიციკლოთ არის ეს ჟენევის ფორმატი თუ ციურიხის თუ ვაშინგტონის ფორმატი ყოველთვის კარგი ჩვენ ახლა მოსკოვის ფორმატზე საუბრობთ ძირითადად ეს არის ჩვენი იმ შემთხვევაში რომ კანონ პროექტი ეხება თემას მოსკოვში უნდა იარო თუ არა ფილოსოფიულმა პოლიტიკურმა ძალებმა ამას ეხება ჩვენ საუბრის და ამ შუაში კარგით უნდა დაგემშვიდობოთ მადლობა თქვენი პოლიტიკური პარტიები არ არიან ის პარტიები რომლებიც ქმედითად მოახდენენ რუსეთს მე ვამბობ რომ ჩვენ სამომიტანებას აქედან გამომდინარე არსებობს ძალიან სერიოზული შეკითხვები და კითხვის ნიშნები ჩვენ პოლიტიკური პარტიების პოლიტიკური კურსის პოლიტიკური კურსთან დაკავშირებით ეს ჩემი ბრალი არ არის ათ ხალბატო ნინოს ბრალია ხალბატო ნინო ჩამოიტანა ამ შემთხვევაში ძალიან კონკრეტული გზავნილი რომელიც ხვანაირად აქამდე არ ჩამოდიოდა და ჩამოვიდა რომ მზად არის რუსეთის ხელისუფლება სავიზო რეჟიმის გასაუქმებლად იმუშაოს რუსეთის ხელისუფლების მიზანი არ შეიბერტყა რუსეთში გააქცევას ბარლების მიზანი არის საქართველოს სახელმწიფოებრივი განაგებობა რასაც ხელს უწყობს როგორც ქალბატონი ნინო ასევე ბატონი ბუძინა ივანიშვილი ნებისმიერი ინსტიტუტი არ შეიძლება რუსეთთან დიალოგი დაწყდება და დაგეჩვიდება გიორგი ბატონი ის მისცემა ეს კომფორტი შეუძლია მაგურებს თემაზე დაწაგრუნებლადაც და მისმენის თვალსაზრისითაც მადლობა გიორგი ახლანდიას კოტეოსელენს გადაცემაში მონაწილეობისთვის მოდით შევაჯამოთ ბატონო შალვა ცოტა ავწვით თემას მაგრამ მე მაინც მაინტერესებს